ეკლე ნიგენმა დღეს და ჩვენ დევესალით ნიგენის სული სიკვდილი. რა მასალში გადაეთეთ მადლობა. ხორც საზარბაზე ხორცია დაანებეთ თავი. იმასა მათ ვარაფერს ვარ უსწავთ, რაც მის თავს უქნენ. შეშვი! ხორცლაღები არიან ვახტები! თქვენ მოკალი დაიბაღნები. ქვენ მიიღეთ აგერის ფუნქციონალობაში მონაწილეობა. ქვენ ვაქენი ჩვენ სიმწვილი ყველა პოლიციელი. მარიბანეთ ეგე ისტორიის მოსავლები აღალა. არ დაუშვათ რანაშო გარკმული რომ ჩვენ ერთმანეთს დაუპირისპირებოდეთ.